საქართველოს პრეზიდენტმა შენდის სისაცდელი ნაკვეთი დაათვალიერა და აგროტურში მონაწილე ფერმერებსაც შეუერთდა. სარაშვილი მათთან ერთად რაეცნო მიმდინარე ტექნოლოგიურ და სამუშაო პროცესებს და ტურის დასრულების შემდეგ მათ აგარაში ქარელის ფერმერთა მომსახურების ცენტრის დაათვალიერება შესთავაზა. ეს გადაწყვეტილება პრეზიდენტმა სპონტანურად მიიღო და სერვისენტში ავტობუსით მათთან ერთად დაემგზავრა მომსახურების ცენტრის დაათვალიერებას ქვეყნის პირველი პირი, რაც შემხვედრ ადგილობრივ მოსახლეობასაც თავაზობდა. სარაშვილი იმ პრობლემითაც დაინტერესდა, რომელიც სოფლის მოსახლეობას აწუხებს. ადგილობრივ მცხოვრებთათვის აქტუალური პრობლემების მოგვარება ქვეყნის პირველმა პირმა შესაბამისი სტრუქტურების ხელმძღვანელებს დაავალა. თუ ეს უახლოეს კვირებში მივა ამ ადამიანებამდე და სახლებში ნახავ ამ ყველაფერს, მაშინ ამას ახალს ეგაც არ მარტივი რა, ტელევიზორს ჩვენებისთვის არ ვაკეთებ, ჩვენ არაფერს ამ ყველაფერს. გვინდა რომ თითოეულის ოჯახში ჰქონდეს ხელმისაწვდომი ტექნიკა, შევიდეს ეს ტექნიკა და გაკეთდეს. ეხლა დავრიგავ გოროზიას და მიმენს რა ქვია. Зас, ესე იგი, ამ იმაზე შედება უბნის ორი ტუმბო, ესე იგი 80000 დოლარიანი რა. და თქვია, ხო და ის რა ქვია, შეიძლება სასწაულს საკი, კიდე ერთხელ ველაპარაკობ. ხო და გავაკეთე, დაუკერე და ორდეთ გადავწყვიტე სკოლა პროგრამა. გვაკეთ ტუმბოები. მაგრამ ესენი ძახიან უცხოურებია, უფრო ეფექტურია და სამ მე-3 ხარდოს დასვდა. ორი ეს ორი ძრავა უნდა და მეტი არაფერი რა და დავუკანოთ და დაჩეს თინოსროფელი იმუშავებს რომ დაყენებას და იმაზე ხა ამათ ინტერესებშია.